ძველ ბერძნებს განსაკუთრებით სჯეროდათ, რომ ფილოსოფია არამხოლოდ რთული, აბსტრაქტული საგანია, არამედ ფრიად გამოსადეგი უნარია, რომელიც ყველამ უნდა შეისწავლოს, რადგან მას კარგად ცხოვრებასა და გარდაცვალებას ჩვენ დახმარება შეუძლია. ამის ყველაზე მეტად პლატონს სწამდა, რომელიც მონდომებით იცავდა ფილოსოფიას, როგორც სულის თერაპიას. ერთ-ერთი ყველაზე დამაჯერებელი ამბავი, რომელსაც იგი ფილოსოფიის სარგებლიანობის ხაზგასასმელად ყვებოდა, გამოქვაბულის ალეგორიის სახელითაა ცნობილი. ეს ფილოსოფიაში ყველაზე გავრცელებული ალეგორია. როგორც პლატონი წერდა, ამ ამბის მიზანი ჩვენს ბუნებაზე განათლების და მისი ნაკლებობის გავლენის ჩვენება იყო. სახელმწიფოს მე-7 წიგნის დასაწყისში პლატონი გამოქვაბულში გამომწვდეულ ადამიანებზე გვიყვება, რომლებმაც გარესამყაროზე არაფერი იციან. გამოქვაბულში არ არის ბუნებრივი სინათლე, კედლები ნესტიანი და ბნელია. მაცხოვრებლებს მხოლოდ საგნების იმ ჩრდილის დანახვა შეუძლიათ, კედელზე რომ ცეცხლის გამო ეცემა. მათ ხიბლავთ ცხოველების, მცენარეების და ადამიანების ეს ანარეკლები. მეტიც, ისინი უშვებენ, რომ ჩრდილები რეალურია, და თუ სათანადო ყურადღებას მიაქცევ, გაიაზრებ მათ არს და წარმატებას მიაღწევ. ისინი რა თქმა უნდა ვერ აცნობიერებენ, რომ უბრალოდ ლანდებს შესცქერიან. ჩრდილოვან საგნებზე მონდომებით საუბრობენ და თავიანთი სიბრძნე ეამაყებათ. ერთ დღესაც სულ შემთხვევით ვიღაც გამოქვაბულიდან გასასვლელს აღმოაჩენს. თავიდან უბრალოდ გაუგნებულია. თვალს ჭრის მზის ბრწყინვალება, რომელშიც ყველაფერი გასხივოსნებულია. ნელ-ნელა თვალი ეჩვევა და ამ საგნების ნამდვილი ფორმების გარჩევას იწყებს, რომლებიც აქამდე მხოლოდ ჩრდილებად ენახა. ნამდვილ ყვავილებს ხედავს, ფერად ჩიტებს, დეტალებს ხის ქერქზე. აკვირდება ვარსკვლავებს და სამყაროს უკიდეგანო, დიად ბუნებას წვდება. როგორც პლატონი წერს, აქამდე ის მხოლოდ ლანდებს უყურებდა, ახლა კი ყოფიერების ნამდვილ არსს მიუახლოვდა. ახლად განათლებული, თანამგრძნობი კაცი მზიანი სამყაროს მიტოვებას და გამოქვაბულში დაბრუნებას გადაწყვეტს. თავისი ჯერ კიდევ უმეცრების ჭაობში ჩაფლული, მეგობრების დასახსნელად. ზედა სამყაროს სინათლეს შეჩვეულს, მიწისქვეშ დანახვა უჭირს. ნესტიან დერფნებში ბორძიკობს და იბნევა. ცხობი თვალში ის არც ისე შთამბეჭდავად გამოიყურება. არც თვითონაა ძველი მეგობრებით მოხიბლული და დაჟინებით ცდილობს აუხსნას, რა არის მზე, ან როგორია ნამდვილი ხე. გამოქვაბულის მცხოვრებლები ჯერ სარკასტულად უყურებენ, მერე ბრაზდებიან და საბოლოოდ მის მოკვლას გადაწყვეტენ. გამოქვაბულის ამბავი ალეგორიაა ყველა განათლებული ადამიანის ცხოვრებაზე. გამოქვაბულის ბინადრები ფილოსოფიამდელი ადამიანები არიან, მზე კი აზროვნების სინათლე. დაბრუნებული ფილოსოფოსის გაუცხოება კი ისაა, რასაც ყველა სიმართლის მთქმელი უნდა ელოდეს, თუ იმ ადამიანებთან გადაწყვეტს ცოდნის მიტანას, რომელთაც თავი ფიქრისთვის არ მიუძღვნიათ. პლატონისთვის, ჩვენ ცხოვრების დიდ ნაწილს ჩრდილში ვატარებთ. იმ ყველაფრის უმეტესობა, რაც გვაღილვებს, დიდება, სრულყოფილი პარტნიორი, კარგი სამსახური, გაცილებით არარეალურია, ვიდრე ვფიქრობთ. ეს ჩვენი კულტურის მიერ წარმოქმნილი ანარეკლებია, ჩვენივე სუსტი და ნაკლოვანი გონების კედლებზე. მაგრამ რადგან გარშემო ყველა მათ ჭეშმარიტებას ამტკიცებს, პატარა ასაკიდანვე ვებმებით. ეს პიროვნულად ჩვენი ბრალი არაა. გამოქვაბულში ყოფნას არავინ ირჩევს. უბრალოდ ისე გამოდის, რომ ყველაფერი რთული ადგილიდან იწყება. თუ პლატონის ამბის გმირივით უხეშად განუცხადებთ ადამიანებს, რომ ცდებიან, მათი გაღიზიანების გარდა ვერაფერს მიაღწევთ და სიცოცხლესაც საფრთხეში ჩაიგდებთ. პლატონის მეგობარი სოკრატე ხომ ამის გამო დაიღუპა ათენელების ხელით. პლატონმა გამოცდილებით იცოდა, რისი გაკეთება შეუძლიათ გამოქვაბულის ბინადრებს მათთვის, ვინც მზის შეცნობას იჩემებს. როგორც პლატონი ამბობს, პრობლემის გადაჭრა საყოველთაო და გონივრულად დაგეგმილი ფილოსოფიური განათლებითაა შესაძლებელი. ის ამაში კითხვების დასმის მეთოდს მოისაზრებს, რომლის ფუძემდებელიც სოკრატე იყო და სოკრატეული მეთოდის სახელითაა ცნობილი. ეს მშვიდი პროცესია. თქვენ არავის არიგებთ ჭკუას, არც კონკრეტული წიგნის წაკითხვას აიძულებთ. უბრალოდ ინტელექტუალურად მოკრძალებული განაცხადით იწყებთ, რომ ყველამ ცოტა რამ ვიცით. ყოველთვის კარგია მტკიცება, რომ სიბრძნე უმეცრების აღიარებით იწყება. აღიარეთ, რომ ზუსტად არიცით, რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო, რა მიზნებს ემსახურება ომები, ან კარგი ურთიერთობები როგორ ყალიბდება. ასე თანამსაუბრეს საკუთარი აზრის გამოთქმისკენ უბიძგებთ და პასუხებს თანდათან ერთად მიაგნებთ. მოსალოდნელია, რომ თქვენი თანამოაზრე ზედმეტად თავდაჯერებულიც კი იქნება. შეიძლება გითხრათ, რომ ყველაფერი ძალიან მარტივია და პასუხიც უკვე ყველა მიცის. ასეთ ყოყოჩებთან დიდი მოთმინება გმართებთ. თუ თემას ასწრნენ, ხალისით დააბრუნეთ უკან. დიდი დრო დაუთმეთ და ისეთი საუბრებისთვის მოემზადეთ დღეები, რომ გრძელდება. ეს მეთოდი ერთ საიდუმლოს ეფუძნება, რომლის მიხედვით
ადამიანებს შეუძლიათ პასუხის პოვნა და საკუთარ მსჯელობაში შეცდომების დანახვა, როცა მათ ყურადღებას რთული საკითხებისკენ ფრთხილად მიმართავთ. არ დაადანაშაულებთ და არც გაღიზიანდებით. ადამიანს ვერაფერ სასწავლით, თუ თავს სრულად აგრძნობინებთ, მაშინაც კი, როცა ეს მართლაც ასეა. ჩვენ ყველამ გამოქვაბულიდან დავიწყეთ, მაგრამ პლატონის ღრმა გაგებით იქ არ უნდა დავრჩეთ. გარეთ გამოსაღწევად გზას კი ფილოსოფია ქვია. ის მზეა, რომლის სინათლესაც შეგვიძლია მიყვეთ და რომლის სხივები საგანთა ნამდვილ ბუნებას ფენენ ნათელს. If you enjoy the films on this channel, you might want to hear about another smart, insightful channel we love called Wisecrack. Click here to visit their channel page and discover a succession of videos on world literature, philosophy, cinema, history and more, all delivered with a playful, beguiling sense of humor. They're in LA, we're here in London, but the School of Life and Wisecrack have become firm friends based around shared values about making education compelling. We'd love you to befriend us both in turn.